ძალიან სამწუხარო ამბავი გვაქვს თურქეთის კლინიკიდან. 10 წლის დავით ხოშტარიას მდგომარეობა კრիտიკულად დამძიმდა. İçeride dolanan bir şey mi o yoksa serum askısı mı onu bir anlayın. Çekilirken biz hepsini çıkarttık. ბავშვი მსოფლიოში ყველაზე ბერაგ დაავადებას, რაბდიოსარკომას ებრძვის. ეს არის აგრესიული და იშვიათი კიბო, რომელიც რბილ ქსოვილებში ვითარდება. პატარა ანგელოზის გადარჩენის ერთადერთი გზა ახლა რადიოლოგიაა, რომელიც 15,000 დოლარი ჯდება. ბავშვს ასევე სასიცოცხლოდ ესაჭიროება ქიმიოთერაპია. ჯანდაცვის სამინისტროს დაფინანსება ამოიწურა. რა ქნა საბრალო დედამ, რომელიც სრულიად მარტოა ამ ბრძოლაში. ჩვენი ქართველი ბიჭუნა სიცოცხლეს ახლა საათები და წუთები წყვეტს. არ დავუშვათ, რომ ამ წეული უფლობის გამო ბავშვის გაციებული სხეული დაუბრუნდეს ჩვენს სამშობლოს. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.